موقع سامي كارتولي خلقي ده تماشو سمايتس كارتون مو تماشي بجمام أرى خلقي خالخي خلقي وارتشون كارتون لبي هو سيكي شي موقع يرتا كيكي زبوليونا تات روميل تساريس هادس ده يعنو هاتي سا death itself ميوار ميركوري سيكتلي რომელიც არის ასეთი ტესლი კაცი და ლუკა არის ყრუმუნჯი ქალი კურთხით. ყრუმუნჯი ქალი რომელიც ცეკვავს. აბა, სამწუხაროდ ლუკა სხვა არაფერი არ შეუលია. ცეკვა? ცეკვა. მე მიყვარს ცეკვა, ცეკვა. მე მიყვარს ცეკვა, ცეკვა. არა, მე მიყვარს მოძრაობა, მოძრაობა. კლიობებში დადივა და ცეკვა. არა, არა. Move it, move it, ასე. ა, რომ მოძრაო, რომ მოძრაო. ამოძრაო, ამოძრაო, არა. ძრევა, ძრევა. ძრევა, ძრევა. მე, ძრევა, ძრევა. ჩვენ ძრევა, ძრევა, кайია, არა, რა წარიტირთებით. მე ჩატვირთული ვარ. შენ რა ხარ ჩატვირთული ზოგადად? შენ რა ხარ ჩატვირთული? ხო, დავით ჩატვირთები და will be back. აა, ესე იგი, ოკეი. We go. Так. ესე იგი, მე მივიდივარ წეში. ხო, მიდი, მიდი, ჩამოაყალიბა, ჩამოაყალიბა, მიდი. რა როდესაც წეში მიდიხარ, იწყებ თამით, end of sequence, ბუმბას მას. და ასან, წინ იყურები? არა, ძმა, მოიცა. მიდი, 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 გაიხედე. What? გაიყურები ნახე. I am the death. საყო. მე კიდე სამოდი. I slice your sandwiches. I fist you. I fist you. Moment. I slice your sandwiches. Промоци. Gang gang. Так, ესე იგი, აპოლო რა შვება? აქვს ასეთი, აი გაჩვენებთ რა შვება, რა დარბის და ულტი აქვს ძალიან ესეთი. ა დარბის? ა თუ დარბის. ესე იგი, პასივი აქვს ასეთი, როგორც ხედავთ, აქ მარცხნივ ზემოთ, რაც უფრო მეტ მანძილს გაივლის შემდეგ ავტოატაკამდე, მეტი დემიჯი აქვს. ეგ ერთი და მომენტ სპიდი გადაყავს ათაკ დემიჯი, ან რო ჰეკარი მილიკ ოფ ლეჯენდსიდან მაგის მონდია. ესე იგი, ა ზოტაში პარასა აქვს ეგეთი რაღაც. ესე იგი, წეს ვიწყებთ აქიდან. როგორც ხედავთ აქ დებს კვერცხები, იხტუნავთ, რომელი ხტუნავთ ეს ეს ხტუნავ. მე ვერ ხტუნავ, ფიჩო სიკტილი ვარ, სიკტილს არ შემჭირდება ხტუნვა, მე ხალხს გითვა ხტუნავეთ. აჰა, კიდე. მე კიდე სენდვიჩებს ჭრი. აჰა. და ეს სლაის სენდვიჩის. ო ნახე რა სასტავია, ყველა მეხმარება, ჰოლი შიტ. ო, რა ხალხი, რა ხალხი. აი. VVGH. როგორც მოტე ფაქ იუ. არა. ნახე, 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 დისტორზე მოვიდა ვიკაცა. იმათი ჰადესი ააგენ, ნახე. ფაკ იუ. არა მარტო იმათი ჰადესი, იმათი ისიც არის სკელონ ფრალი ტიპი როა. ბახოს, ბახოს. დაკ წავედით. წავედით ბლუმინა, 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 ბლუმინა. ჯერ ბლუ. პირი. Stop body blocking me please. Fat blocking. I body block you. Fuck shit. აი, give me block, give me block. ბუმ ბრა. აი როგორც ხავთ პირველი სკილი არის რაღაც პატარა ნუკე არის ერიაში. აა, ჩემი, ჩემის, ჩემი, ჩემი, ჩემი. ესე იგი, აა, დავაგდებ თუ კიდე кай. აი, ხო? ერთიც, ერთიც და ბარემ საურ ლეველი გავალ, თორე ჩამორჩა. You let me bra. და მე რე ხმარო ტენდოქსი გო, ცოტა ხანში ტყлаш და მოკლე. აი, წავდი გა, წავედი მე. შუაში მყავს 2 კაც, 3 კაც, თრიპ, არა, არა, კიდე кай. ეს ბახსი და ის მყავს მიდ, what the fuck. მოდით აქ. ესე იგი, ჩემი მესამე სკილი არის რაღაცა. ოპა, გავეკანები, დავიჭერ, ოპა. ტაქს დავიდა. ო, შიტ, what the fuck, what the fuck, გავიკანები. ო, შიტ, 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 შიტ. სიკ დამაჟ. აი, ხო. What? ეხა მოიცა, შემოსო კომბოში. რა კომბო მე წავედი აქ და. ეძლეს მე რომ შემესოლოზე. და გამას მოვლავითო, თუ გამგვიდა. დავიდა, missing middle. ე. მმ, შენი დედ. აა, არა, არა, არ მომყაბოდი, მაპატი, მაპატი, ხო. აა, ბიჭო. აა, ესე. ო, წუჭი, RS-ი ნამდვილად არ მეხოშება ხო? ჩვენ ესე ნენერა ვიჟანგლიორებთ, რო ისა არ დაგვიდონ. არა, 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 ერთი. იაშ. შენ მოდი აქ. ერთი. ო, შიტ, what a player, what a player. Oh, what a player. What a player. ლია, ეს ჩაწერილია ხახნო, არა? სილუეტი ჩანდა. ასე რომ რაღაცას გაარქვევენ რა. ჩემი, 20 სიცოცხლის გადავრჩი, სადიკავით, ბიჭო. სგ, სგ, სგ. ჩემი. აუ, ეს რატო არ გას, ბიჭო, ამ თამაშებში არ მესმის აქამდები. ბახუსი გამოიქანა ჩემზე. დასვავ, ძმაო, გამანებე თავი რა. უი, შელათა. Holy shit.
აუ ასე არ გინდა კიდე ბულო მომწე ჩავატარე ამ აუ აუ ჰადესი მევიდა ვერ მარ ჩოშორს ცოტა კაიში ვერ მივართვი დივარ გაუშალე კრიპინ კერსი შევანელე აკუტიო კარტული ესტრატა გაუძელი ცოტა გაუძელი ცოტა გაუძელი არ მე გავედი აა მაში ახს მოხდება ეხლა ხე ვიყიდოთ ცებაი და ვიყიდოთ ერთი ტელეპორტი რო უცხოთ ეფენ რერ გამექცა ბახუს გაიჩნდება surprise backcertsi და ვერც კი მიხვდება როგორ და რატომ ნახე ჰოპ ოპა რა სილუეტი let player kill სილუეტი ოფი გუენი წედავ ხო არა გეუნები მეცნო ვიწერდი ამას როგორც epic moments ჩიტავ punching minions is so interesting like ორიც არის attention for გამარჯობა ნახე ახლა კიდე სილუეტი ხო ძმა ძმა სილუეტი ახლა ნახე ეგ ახლა მივდივარ ლუკასთან ლუკასთან და დავგენკო ну на я рассу доклебули мне ульти мак машини да фенрир мовида оу да шени карги ам лурс гавида да ту гинда ай вау мемида мемида о мемида гоуэй оу да икита цари имасац гавида састав дацмарис кай моди мече ганк просто ульти ар мак тамо чеуварде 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 хахтан хахтан ай гэс ай гэлука да шеведи шеведит сат шеведит кацо башнеси ари о мемартан чота гамовида тучалта justice suplex ульти ар мак აი მისი ჯასტი ორივე დაუჭერა დატო აა პანჩ ე სიცი კაი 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 გავცან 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 ტელეპორტაკეთებს არაკეთებს ინანებს ახა თუ არაკეთებს ვუფუ 2 კი არა ე ბოი აუ აუ მე ვიყავ ეს იყო ჩემი ულტი რა უნდა მომეკლაშე ბოზო ჩარჯავ და გავუშვებ პროჭიდან ექანები ოი ე ავედი შუაში გავედი თუ არა აი ჩემი სუპერ ულტი იყო ხო ვერ დაინახე. აი მინიონებს რა უნდა თქვათი? აი იყო და არა იყო რა, იყო ერთი ბახუსი რა, რომელმაც გამომაზე ულტი რა იყო და ფაქ ყველა შველი კაი არა უშვის. ბახუსე? ფიდერი აპოლო ბლე. სუ აპოლო რო ფიდავს შენიშნე? მაგის მაგის მამას ფიდავს. აა წავალ დავგანკავა ხო? შენიშნე ძმა. კი ძმა. მაგრამ არა უშვს ახამიოლ დავეხმარები. ჰელო. ბახუს, გადახტი, ო გადახტი. ყველა ხდება, ვი რაპონტია, არა ქურდულია. ე. ბლუ არ გააკეთე. კი, არ გინდა რომ მომცე უფრო სწორად. არა, ძმა მოიცე. ოღონდ ეს რა გააკეთე? Holy shit. შენ მომაბოკინა, მიაბოკინა ბიაშენს. აკ უკონდი. ესა, ოც რო გარდამხოვს რა ხდება? არა, არა მოვკალე. კონტროლები გერევა, კონტროლები. აუ, სუეჩი, ჩემი მეორე სკილი არის ყველაზე მაგარი. ფენრირის ულცას ბლოკაო, არესის ულცას ბლოკაო. და არესის ულცას ბლოკაო. აა, ბა ყველაფერი ყველა მან ჩაუდა, ბლიად. და წავიდა ეხა მინდა all items. კუნდრეჩი მაგარინელი არის. ულტისა და არმაქტორე. ეხა იმათი ჰადეს. ბიჭო, რანუბები არის. მინოთო. ფუტათი 1000 გოლდით უსწრებთ. Yes, the place. აუ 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 ultima. ჩემი. ვაიმე, ვაიმე მინიონებმა იმენა ჩამწიხლეს. არა, არა, არა. ბრა, ხმაბატია, წავედი მე. შეიძლება ბოკინებებია შენს მეთქი ითქარი უკვე. ე. What a player. Your middle tower is under attack. Fenrir is out SMS-ას ტიკად. რა ვა ყოლა ყოლა SMS? Ну, მაგარი ვარ და რა ვქნა ახლა თვაო, არ წემო. ო ჩემბრალი არა, მარტო აპოლო არის, რომ მესაჟებს. ველოდები Hand of Sigox გამივიდეს cooldown-ი და წერე შეიძლება ის ისინი ჩავწესო. არასე გამიმართლა რომ მაგარი მაზილა არის. Why shens patrons? Why shens patronsაც ახლა მოიცა თუ მოვედი. აჰა, ეს ასე. და ახლა დავბეკოთ. დავა აპგრეიდოთ ჩემი კალოშები ბოლომდე. გვინდა physical penetration, უკვე ერთ ტელეპორტი. აა, ვა, აპოლო გამეჩიტა რაღაც. დავიდეთ აქ. და ლუკასთან სიკანკები გავაჩალიჭოთ. აუ, მეც მოვალ. ნუდი. ნუ კეტენები. აუ, შემოკეტენები რა ძმა. ახლა მივალ justice suplex. მიდი, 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 მიდი და მე აქედან ვარ. ეხლა ნახე surprise, ბაცექება თავში. აა. ოპს. ორა, ორა. ორა, that's one. Oh, what a player. What a player. I dodge. Oh, no, I die, I die, I die. Help, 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 help. Heal, heal, heal. I'm a cooldown, cooldown. Ah, sorry. Asani გადავარჩინე. აუ, ასა, ცაო.
კარემ ესა ესეა მეგობრობა ნახე აო მოდი რაში კი what a player აუ ბრინი მარა შენი ფიორი fuck oh you die you die ვინ მოკლა ბიჭო მაგლამერმა როგორ მოკლა 7-1-ზე ვარ და იმაფურცხა ძმა არა ქურდულია так physical items power ვიყიდოთ და შეიძლება ის ეს არ გვიდა არც ის გვიდა ეს არ გვიდა რა კენტრენ void void blade yes physical okay მაგას ვიყიდით მაგრამ ჯერ დაიდო არ შარმოსულა აქტივების არა და იმის კი არ მეკომენტ დედა ადრესატი დავედი ტაში მე მოკლა ვისკინად ბრუ ა მე А мы вообще армак маранда. Сам по сути. Через амекс кевита. Шенту мантар мосло мезарება წაიღეთ. Амексაც რა არის, ახამობა. Сфенრი распорбода чемпион და დაბიჭირო. Сантамеч. Thank you, thank you. Წავედი შუაშიბა. აუ. აკეთებს ვიკაცილო წამოასა მოდი აქ ესე მოკლა. მეც მომენტს ვიდეო როგორ უსწრებ. ასან მიდი ვიდეო. მე დამოწესმეს მოაბარემ და. I'm coming. Oh, towers here. ვაი მაგათ პატრონს ასან. I'm here. Left. That's wrong lane, come on. Oh, it's okay, man. აი, რას გამირმია, თო მარტო მე ვარ. გამინახეს ალბათ მე და მაგით მაგიპიან. Nope. Просто მე რომ მოვედი ფეკ. შევედი ლუკა მე, მეცა. აო, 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 აო. ენე ლომალე. ბახუსმა ჩამულტა და იმენა. ეხლა მიქსანავს. მოდი. მიქსანავს. არა, მიქსანავს. ო, ნუ. ო, კონკრეტები დარჩესო. აჰა, ჩხ ჩხ ჩ. დადა. რადამ თან. პანჩ, პანჩ, პანჩ. პანჩ. ჯოვარდე ტურაჩი? არა. დაკოჭი. აი, როგორ როგორ ამაცლა ვიდექი? ასე თუ შენ შევარდები მე შევარდები. Thank you. What? Oh fuck. Okay. რა ბიჭო, ვისი უკეთებს ერთი წუთი რა? ე წაგიღო ჩე. Okay, help, help, help. I'm worth it, Kimara. ვაი მაგის პატრონს ახლა ლუკა როგორ მოგიპარეს ჩემი ძმა ჰა მოგიტაცეს მოგიტაცეს ულტი ავაცილე ფენრის მაგრამ არ მკითხოთ ფენრის ახლა წამოდი ეს ცუთი ასთან დავანახოთ აუ ერთი მიფს მაგ დარჩენილი მიაფსი რა კაი ძმა ნა ლუკასთან წავიდა ნახე შენი თუ ჩემი სლამაზე წაგვიერე მე და რატო შევიდა ლუკასთან მე ვერ ვისკინათ ეს ლურჯი მე არ მინდა ლურჯი ანდა არ მინდა გამიქავდება არა ჩემი სლამაზე ესე ხიბლავს პროსტო რა ყველა ჩემკენ მოდეს Thank you. დავედი მე ბახუსო. მე გადავაგვიყიდი ამის, სად არის void blade ჩემე? Void blade. გადავედით კიდო. აუ, mobile isolation mac. Chem of all, ა მარჯვნივ რა გაიჭეჭილეს? შუაში, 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 მარჯვნივ კი არ შუაში. ანდა кай არ მინდა შუაში არაფერი მარჯვნივ მოვდივარ. აი მას მეც გაიტანებ, მაგრამ როდეს გავიტან. ხოარ, მე თუ მე რომ მივადგები ეხა, ხო? ანდა რა, შუაში მივადგე, იმიტომ რომ ულტი მექნება. Touch, touch. აა, ой, ჩემთან ნაპოლეონი. Hello. არესი არის ახალი დაrwot. მოვდივარ. მე აღარ შორს ვარ და მიდი ეჩუბე და მომალ რა ხაში. ხაში ვარ. აგელ ლურჯი გდია და აი. Okay, wait. Hey, what the fuck? Why you do this? I am here. Here, what are you doing here? Oh, did I Apollo, what are you doing? 4 3 2 Oh wait, that just exploded. Hello. Oh, modi ra. Ra, costa ra, costa ra. Six six ultimates. I know right. Well, I'm on this Mishwelt. Tamu Lucas ushala tsa. Chain my body. Вообще გადავრჩები? No. Was HP? მე წავედი ასან ტელეპორტი ეცუ ძიმო ვაისოლეიშენ შევკვა. არა, ესა, აშკარად მიწერე 330 HP მოქვს, მაგრამ მკვდარი ვარ. Hex.
ოთახს აი სავაწყო და მე როიც თამაში ჯობია წავედით ასან სათხარ ამო მარ ლეფლეინზე მოდი რო რამე ვქნათ რა ერთად ერთი წამით გავაკეთოთ რამე ერთად მოდი გავაკეთოთ რამე ერთად მოდი აი ფანტომ მინი მოდი გავაკეთოთ რამე ერთად გიჟო აუ ასან შენ გადაგდა დასტავი თუ არა არა როში არიან აი ეს არის ვუკონგი და ზუკონგი ზუკონგი აი შენს პატრონს უბედურ ლობიოს გაჭმე უგემს ოკეი ვან კიცმა შიტ თურმე აპოლო მოვიდეთ და წარად გამაზავთ რომ მარტო გარდა მოვედი დაფრე აუ შენი აჰა დიქთან დიქთან შა კატი აი მე წადი აუ შეთ მინდა ასაიმეს ეს შენი აა მიდი ეს თუ ტანკავს თუ რეტკას ტანკავს არა ხახურს აგარ ტანკავს აგარ ტანკ I'm coming ბრა აუ შეთ შე ასან გონი დაიძაბა სიტუაცია ხეთ შენ აუ სამკაცია უტი მექნება 40 აუ არა უტი არ მექნება 40 ამივიდეს არა მეც უდროს ვიხმარე ჩემი ორიანი და აი კიდე რჩება შენი სასწაული უფ დაიწყო რა ხიპი ლიფს გაკტენი დაიკეცი კეკეცი ნავრან ასა სათხარ ასა ჩამაძა მოტური არა უფრთხელდი უკონ ყოჩაღადა კლავენ ვინ უკონზე უკონგი ყველაზე AP ყველაზე OP ყოფილა უკონზე აი ესე რა ყოეთ XP-ს თუ ასაკა Yeah. Bra. Chemi. Წავედ. ჩიქმა როგორ გამასწრო მაგარი გამიწყდა ძმაცი. აჰ, ტაჰიტი გაგ. ტახტი. ტახტი. მაშინ მეკნევა ჯებომდე არ არის. წავედ და ტახტი. Interesting. That's very interesting. დავედი თქვენოთ შევა შუაშე შუაშე რა მინდა შუაშე ძმა შვენეშე ეცვებიან და არ მევესებებ მოდივარ და შუაში შევიდეთ მაგათი ჩემი დედასკე როგორ ხედავთ ეს ჩემი ულტი რაც მოდითხას დაჩარჯა ბოლომდე ასე შეგიძლია დაჩარჯო კი მარა რა ვირატო მე მითხარ რომ მე ვარ აქ ძმა არის ერთი okay never mind oh I run Check like a titan. Any silence? Oh fuck. Get intoxicated. I'm turret. შემევსება ეხა და ვაი მაგათ პატრონს მეცა. გამივიდეს ულტი ამისი. და შემოვიდა. არა, შემოვიდა ადესი. Okay, guys. Help. You're fine. Thank you. აუ შენი ჩიტი და შენ მამას მივაქვს. რა მაგარი ულტი, რა და არავინ არ შეიძლება ბიჭო. აპლოდისმენტები მინდა. ჩემი ულტი ზარაუშავ რა იყო. დავიჭირე ხალხე. იმენა 1 კილი და 3 ასისტი. 1 კილი და 2 ასისტი. მე კიდე ვარ ზოგადად. აი შენს პატრონს უბედურს, აი შენს პატრონს უბედურს, დავაი აქედან. აა, თქვა დიყავი უკონი კარგად მომენება. და ხოდი ხო არა ბოდი აჰა გადაგაჩინე ზეთ ეპიკიელ ზეთ ეპიკიელ მე გავაჭი
ვახა შენ დედას. მიდი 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 შეიძლება შემოგიერთე ისე მოიცამ. შემოსება ახლა კულდაუნები და. ოპა არა სიკუნა. არე! განვაჭვით. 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 შემოგვი. არ მოხვიდე, არ მოხვიდე. Okay, I'm not. Okay, I'm dead. Yes, I'm dead. Yeah, I'm by. Vendridi monsters. Oh, ты ari verdavate, dedavate. Araush. Sato. Au, esis armaksa. Ratula shemomakhta. Ari shemomakhta. Kide monsters. Imedia verdameceba. Oh, fuck, fuck you. Shen mama smiwaps ime, sheni mama unda. Rakat. Chetsia mama. Dedamo. Tsrdat. Apollo ras miketebs. Ne. Ukraus. Zrens. Rakat xelebi tsinro akine. Where am I going? I don't know. I don't know what I'll do. Tsiji tsiji leze gada irbia da tsisad mirbis. Hey, my hands are tired. Oh yeah, let's shoot. Okay, let's kill. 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 Okay, now we're going somewhere. Okay, შუაში მოლაგდით, ახლა ჯანგლში მიდიან აპოლოზე, მორი. აუჩ. იმედი ამასთან აპოლოზე ქონდა ასა კამერა და ანუ ჩვენ რო ვახმოვარ. აა, კი, კი, მივიდა. აა. თქვილა არ ვიცვალე. აპოლოზე ქონდა. ძალიან შორს ვარ და ცოტა ხან დამე. აა, აპოლო რა შვი, აპოლო რა შვი. ორმავე, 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 ორმავე. აპოლოზე ვერ არის. Stop up. I am just too close to love you. He too much ults. Dead triple stun. Always illusion. Dead triple stun. Yeah, dead triple fear though. And it feels like I am just too close to love you. Slowed. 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 Can I? Can I? Can I? Can I? Has it? Nope. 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 Okay, I run. სათ ხარ? აუ, იასან შენი ხარ? Holy shit. Yeah. Can I run now? A second. Touch. Yeah. Not I am just too close. Давай, გავიტანოთ. Ah, never mind. Რა გავიტანოთ? I'm out of mana. Out of tahti. Oh, არ ცუდი იდეა იყო აქ შეს. Out of tahti? Let's do it. Ზარი ჩემი ესა. And I'll do it. მე მომ ფარფატებ ამაზად. აა ესეთ როუ დახუტი. დახუტი. დახტი, დახტი. როდო დახტი. ეხა მინდა ოფსიდიან შარდი თუ არა ის კბილი და მე მასა წინაზე რომ დაწყო. ბანკროფტს დაloadData. Yeah. It gives a lot of power. ისე რამე პატარ პენეტრეიშენს რო დასტაკო, ცუდი არ იქნება. ანდა ანდა ჯერ ოფსიდიან შარდს დაწყო. მოვდი ვარ, მოვდი ვარ მაშინ. ასან ასან. ისე შეუტრია და ეს თიერა. უტი მაგ 10 9. მე 5 წამში. 4 3 4 That's Flex Kakasan. Yes, Mara, I'm not gonna go in there. I'm gonna go in there, right? Oh shit. Or he's gonna come here and get silenced, bitch. Oh fuck. Oh, we to shekara imena. Holy fuck. Yep, we cheated. Fuck. Mega darshi Mara. Holy shit. Ара, аресма имена имушава. Ра, მე ულტი. О, დაბლ კილი ავიღე? Yes. Dude, I holy shit. How do I do this? Dude, არა, მაგარი ვარ, რა, მაგარი ვარ, მაგარი. Чем ракина, вообще? Магарет რა. Чем ულტი იყო და чем მესამე იყო რომ დააყროს ამას. Чем ჰილები იყო და ყველაფერი იქა, რა, იცი ნახვე. ეს ის ეკვავა, კაპიტანი. ის ის შევარტო დაბა. ოკეი, შესახე დავახიე და ტიმმა მე შეირგო. Эндра стрити Джорджес там статус мазлеп тура. Weird. Ау, Аполлона херакация, я его на holy shit, это зона, это зона. Давай, давай. Вот тип симдени протекшн я гацковили бахус, ро holy fucking шайсе. Протекшн. Эле, тебе именно. Oh shit, момзебен аслан, аслан. Характер активал. Вот сколько сейчас Fist of the Gods მესამე ლეველი სტანავს состав თქვენ გარშემო. Мне შეიძლება მაგალითს გამოიყენოთ. Fist of the Gods what? Fist of the Gods. Yes. Calm. Yes. Так, მოვდივარ, მოვდივარ შუაში. It's pretty much self-explanatory. Так. Ისე ბლუსტუმ მომცემ კი არა, მე სიცოცხლეს არ არის. Help, fuck. Nope.
სამაშულო ულტიმა 5 4 3 მაგეთ მოდიან თქვენთან მოდიან ყველა მარა მეც მაქვს რა თუ მოვიდე ბედურს შევედი სასახლე შევედი წამა მაიცა კაცო სიაგერელი ბახუსმა ჩაიქცა აპოლი არ არის აქ აპოლი აპოლო აპოლი ჰეზ ის ჩერიეტს წავით ხო თუ იმას კლავენ ეს სენტი ტექნოლოგიას აი რა რა წამი ყვამან, ედარას თმა. და დღეში ვარ, არ ვიცი სად მედი ვარ. და ყველა ჩავატარე ულტი მაგის გამო. ხალხს შავარ ყავ და ვურტყავ და ფისტიუ. ეხა ნახე, ხო გარბის, არა, გარბის? ნუ. გარბის, მართლა გარბის. ახა გაიქცა. ეხა გარბის. არა, ჩემი ისადეს. ედარას თობა, მიდი. ფისტიუ. ნუ ბლოკ აუტ, ხალხო. დავა გავიტანეთ ეტურეთ კა. ფოკი არა. ყველაზე ასეთი მე მაგრა. დავა მიდი გავა. აუ ნახე რა დავადე ტურეც. Then should be like a quadrat. ტურეც როგორ და. დავშალე ეს. აა რამდენი ასეთი ნახე ტურეც. ლუკა დაგესწა. გაგასწარი. Quadrat assisti rato arsebs. Quadrat assisti. მაგას შენ გამო შემოიღებენ ლუკა. არა არა მე ვიტო 4 კაცი ჩემ გამო მოვდა და. აა აა დემი. აა fuck up. ჰომოტი შენ. რა ცეცხლებს მესურს გააჭი აქიდან. Oh shit. შედაგე ახლა, შეგიტანე. I think you did. Nah, he's okay. Real. You're silent stand here. Давай, გავედით, გავედით, ხახო, გამოდით, მაგრანიდან. I fist people. Oh shit. აური და იმენა, ორი ფაქი. ნება მერე, ნახე, ნახე. სად მიდიხარ, ბიჭო? იმენა fist. Silent. Arkelio. ეს ბახუს, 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 ბახუს. ბახუს იმდენი უტყვი. Silent. Silent speech. I'm going back. ადეს მომ. Heal. Oh, I don't have heal. Fuck. Oh, good game. Yes. Good game. I am so epic. No, you say this. Epque, back. Yes. ესე იგი, ხალხო ეს იყო სმიტე. ესეთი დეზლადორი თამაში. ხო და first win of the day, даже plus to favor. არა, ასე მე უფრო მაგარი ვარ ამ თამაშში ასე. აა, მასტერი ლეველ 1 მომცა რა მაგარი ვარ. Holy shit. Hat, hat. მე უფრო მაგარი ვარ. აა, კომენტარებში წერეთ, ვინ უფრო მაგარია. აბა, ეცავეთ.